მცირე ოდენობით კანაფის კულტივირებისთვის სისხლის სამართლებრივი და ადმინისტრაციული პასუხისგებლობის გაუქმებას და სამედიცინო და სამეცნიერო კვლევითი მიზნებისთვის კანაფის და კანაფისგან წარმოებული პროდუქტების გამოყენების დაშვებას. ეს არის ჩვენი მოთხოვნები და აი ესეთი ფორმით. ტრადიციულად ტარდება 2 ივნისის ეს აქცია, რაც უფრო დიდხანს გაგრძელდება ეს ტრადიცია. მიძუარესი ეს ის შემთხვევაა, როცა ტრადიციებს არ უნდა გაუფრთხილდეს და საჭირო აღარ უნდა იყოს ასეთი მოთხოვნებით აქციების გამართვა. ჩემი აზრით, რაც უფრო მალე იქნება, ასე თვით უფრო მალე ვიქნებით უკეთესი ქვეყანა. იმიტომ რომ ამ აქციის მოთხოვნები არის ძალიან მარტივი. ადამიანებს, რომლებიც არავის აფეს არ უშავებენ, არ უნდა ჯიდეს სახელმწიფო სასტიკად, არ უნდა ჯიდეს ციხეში დამომწყდები. ბრძოლა ჩემი აზრით უფრო ცოტა რადიკალური უნდა იყოს, მე ასე ვთვლი. და ნუ ჩემი აზრით სიმღერები აქ არაფერს საშველს არ მოგვიტანს, უფრო რადიკალური და მომთხოვნები უნდა ვიყოთ სახელმწიფოს მხრიდან. მეტი სამოქალაქო აქტივობაა საჭირო, მეტი პროტესტია საჭირო და მხოლოდ ერთი დღე ამაზე მიზღვნილი არ უნდა იყოს. ყოველი დროს, როცა ვიღაცას ძალით აშარდვინებენ, ჩვენ იქ უნდა ვიყოთ და უნდა ვისალდეთ მათ უფლებებს და დროთა განმავლობაში ალბათ მივალთ იქამდე, რომ სახელმწიფოს მხრიდან საკანონმდებლო დონეზე შევცვლით ამ ყველაფერს და ამ მარაზმს, რომელიც დღეს საქართველოში ხდება. გირჩის შემთხვევაში გირჩი მედის გაცლებს შორს და ჩვენ ვამბობთ, რომ სახელმწიფომ უნდა მოახდინოს მარიხვანის გასაღების რეგულირება, ანუ შეიძლება რომ დაშვებული იყოს გარკვეულ შემთხვევებში. ჩვენ ვამბობთ, რომ რეკრეაციული მოყვარების მიზნით და სამედიცინო მიზნებით მარიხვანის გამოყენება უნდა იყოს აბსოლუტურად დაშვებული და ჩვენ ვამბობთ იმას, რომ აქედან მიღებული შემოსავლები მთლიანად უნდა მოხმარდეს ნარკოტიკების მავნებლობის შესახებ ინფორმაციის გავრცელებას, უნდა მოხმარდეს განათლებას და ასე შემდეგ და ძიმენ წამალ დამოკიდებული ადამიანების პურნალობას.